გაჟღერდა ინიციატივა ცილისწამების კანონის კუთხით არსებული კანონმდებლობის გამკაცრების შესახებ და სხვათა შორის პირველი ამ საკითხზე საუბარი სალომე ზურაბიშვილმა დაიწყო საშობაო გამოსვლის დროს, თავის სიტყვაში მკაფიო დააფიქსირა საკუთარი პოზიცია ამ ყველაფერ შემდეგ მოგეხსენება ჩობის ეპისტოლეც მოხდა, მოყვა ილია მეორეს და არ დააცალა და არ დააყოვნა ირაკლი კობახიძემაც დააფიქსირა საკუთარი მოსაზრება ამ საკითხთან მიმართებაში. როგორც ვიცი, ნატა არის უკვე ჩვენთან ერთად და შეგვიძლია მასთან გადავიდეთ. კითხვით, გამარჯობა ნატა. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. პირველი კითხვა, რაც მინდა დაგისვათ, არის თვითონ ცილისწამების აკრძალვის შესახებ. ჩვენ როგორც ვიცით, უკვე გვაქვს კანონი, რომელიც ადამიანებს იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე სხვა ადამიანის მიერ მიადგათ პატივი და ღირსება შეელახათ, ჩვენ ადამიანებს ისედაც შეგვიძლია წავიდეთ სასამართლოში და მოუთხოვოთ ამ ადამიანს ზარალის ანაზღაურება, მაგალითად. ეს ახალი კანონი და რაღაც მინიშნებები ახალ სავარაუდო კანონზე, ხომ არ გიქმნით შთაბეჭდილებას, რომ ხელისუფლებას რაღაც დამატებითი სადავეების ჩაგდება სურს ხელში? რა თქმა უნდა, საზოგადოებას უნდა ავუხსნათ, რომ ამგვარი ნორმა დღეს ჩვენს კანონმდებლობაში ნამდვილად არსებობს. ცილისწამება სულაც არ არის რეგულირების მიღმა დარჩენილი. 2004 წლიდან ის სისხლის სამართლის დანაშაულის ნაცვლად გადასულია სამოქალაქო კოდექსში, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ კი ორ პირს შორის მოხდება რაღაც კონფლიქტი და რომელიმე დაწამებს ცილს და მიაყენებს ზიანს, მათ სურვილის შემთხვევაში შეუძლიათ სასამართლოს მიმართონ. ანუ სისხლის სამართლისაგან განსხვავებით, როდესაც მოდის სახელმწიფო პროკურატურის სახით და გეუბნება, რომ აი შენ ახლა შეგელახა პატივი და ღირსება და მე ამის გამო სხვა უნდა დავსაჯო, თავად მოქალაქეთა შორის ურთიერთობის საგანი გახდა. და ეს იყო ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი და საზოგადოების ძალიან დიდი მონაპოვარი, რაც სრულიად დაუშვებელია, რომ იყოს ნებისმიერი ფორმით დაბლა დაწეული. ანუ ეს სტანდარტი ჩვენ აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ. დიახ, ჩვენ ასევე გვაქვს რიგი საქმეები, სადაც რიგ შემთხვევაში იყო, ვთქვათ, აი მაგათად აისა საქმე, რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის შესახებაც იყო არერთხელ საუბარი, ასევე ქუჩის მუსიკოსების ლიცენზირებაც, ეგეთი кейსიც გვახსოვს. აი ამ შემთხვევაში ხო ეს შემთხვევა გვახსოვს, შეიძლება თუ არა, ვთქვათ, ეს საკითხებიც მოვიაზროთ, ვთქვათ, სწორედ აი სიტყვის თავისუფლების, ესე ვთქვათ, შემაპრკოლებელ ფაქტორად, აი ამ რაღაცების გამოყენება. ხო, ცდილობს ხელისუფლება, რომ რაღაც ისეთი რეგულაციები მიიღოს, რომ ჩვენ ნაკლების თქმა შეგვეძლოს. და ეს საქმეები წარმოადგინოს აი ამგვარად, უარყოფით კონტექსტში. ჩვენ ზუსტად ეს ეჭები გვაქვს და მე უფრო მეტი შემიძლია კიდევ არაერთი მაგალითი გითხრათ, როდესაც წინა წლებშიც ხელისუფლება ცდილობდა, რომ რაღაცა ფორმებით გამოხატვის თავისუფლება შეეზღუდათ. და დღეს ისინი უკვე საუბრობენ არა მხოლოდ დეფამაციაზე, ანუ ცილისწამებაზე, არამედ ასევე ისინი საუბრობენ ისეთი გამოხატვაზე, როგორც არის შეურაცხყოფელი ლექსიკა, სიძულვილი სცენა და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან ფართო სპექტრი და სრულიად შეუძლებელია, რომ ერთ კონტექსტში მოაქციო. სრულიად შეუძლებელია აკონტროლო მაგალითად სოციალური ქსელები და ჩვენ რა თქმა უნდა გვიჩდება ეჭვები, რომ ეს რეგულაციები რეალურად მიმართულია კრიტიკული აზრის ჩასახშობად და მათ შორის მედიის შესაძღუდად, თვით ცენზურის განსავითარებლად და ჩამოსაყალიბებლად. ვინაიდან თუ კი გადავხედავთ, რა პრობლემებით შეუქმნა მართველ ძალას წინა საარჩევნო პერიოდში, აი ამ გამოხატვებმა, ეს იყო სწორედ მედიიდან, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან მომდინარე და ისინი ცდილობენ, რომ უკვე 2020 წლისთვის შემდგომი საპარლამენტო არჩევნებისთვის ასე ვთქვათ მომზადებულები იყვნენ. თუმცა ჩვენ ასე ადვილად არ ვაპირებთ აი ამ სტანდარტის აბლადაწევას, იმიტომ რომ თუ კი საზოგადოებას არ ექნება უფლება გამოხატოს პროტესტი, ანუ მათ შორის ხელისუფლებისთვის მიუღებელი მოსაზრებები გამოთქვას, თუ კი საზოგადოებას არ ექნება იმის უფლება, რომ ბევრისთვის ასე ვთქვათ არასასიამოვნო მოსაზრებები გამოთქვა, ჩვენ უბრალოდ ვეღარ ვილაპარაკებთ სხვა უფლებებზე. გამოხატვის თავისუფლება სწორედ ამიტომ არის უზენაესი და ამიტომ არის ძალიან მაღალი ღირებულება, რომ თუ კი შენ არ გეკნება სიტყვის თავისუფლება, შენ უბრალოდ სხვა თავისუფლებებზე ვეღარ ვილაპარაკებთ. აქვე მინდა გავიხსენო რა სულ ახლახანს მოხდა აზერბაიჯანში ბლოგერი და ჟურნალისტი, რომელიც კრიტიკულად იყო განწყობილი ხელისუფლების მიმართ, სწორედ ცილისწამების მუხლით დაიჭირეს. ორი წელი მიუსაჯეს და შემდგომ უკვე ციხეში ბადრაგის ცემის გამო დაუმძიმეს მუხლი.
ესმის რომ ეს შეიძლება არასწორი პარალელი იყოს და სიტუაცია ცოტა დრამატიზებაც იყოს, მაგრამ ძალიან სწორი პარალელები გაქვთ თქვენ, იმიტომ რომ იქ ჩვენაირი დემოკრატიის ქვეყნებში, სადაც არ არის მაღალი ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ და სადაც არ არის ასე ვთქვათ მყარი დემოკრატია, ყოველთვის ასეთი შეზღუდვები გამოყენებული არის სადამსჯელო ღონისძიებად ხოლმე და არ არის საუბარი იმაზე, რომ რაღაცა გაუმჯობესდება. ამიტომაც ვარ ჩვენ ძალიან ყურადღებით და ამიტომაც ვცდილობთ, რომ ეხლა ვთქვათ მოახერხოთ შეხვედრა ჩვენ როგორც პრეზიდენტთან, ასევე პარლამენტის თავმჯდომარესთან, რათა მივიღოთ უფრო მეტი ინფორმაცია, თუ რას გულისხმობენ ისინი, რანაირად აპირებენ ამის შეზღუდვას, იმიტომ რომ მაგალითად თუ აღმოჩნდა, რომ პრეზიდენტს უფრო მეტად სოციალურ ქსელებში მიმდინარე, ასე ვთქვათ, დისკუსიები და იქ არსებული მოსაზრებები აწუხებს, თუმცა ტექნიკურად როგორ შეიძლება სოციალური ქსელების რაიმე თვალსაზრისით რეგულირება არის სრულიად წარმოუდგენელი ჩვენთვის, თუკი რა თქმა უნდა არ დავბლოკავთ უთლიანად პლატფორმას და არ გვინდა რომ გავხდეთ, რა ვიცი, თურქეთი ჩვენ მიერ მაგალითად თქვენ ბრძანეთ აი ისიც რომ ვთქვათ სალომე ზურაბიშვილი სოციალურ ქსელებზე მსგავს განცხადებას აფიქსირებდა, მაგრამ თემის დასაწყისში მალხაზ როგორც ჩვენ თქვით, ერთი იყო პრეზიდენტის გამოსვლა, შემდეგ იყო ილია მეორის საშობაო ეპისტოლე, ასევე ირაკლი კობახიძემაც დააფიქსირა, ანუ ერთგვარი კონსოლიდაცია მივიღეთ ამ თემასთან დაკავშირებით და თქვა ეს იმაზე მიუთითებს თუ არა, რომ უკვე რაღაც გადაწყვეტილია რაღაც ფორმით ცილისწამების შესახებ საკანონმდებლო რეგულირება, ეს მიუნიშნებს თუ არა ეს ფაქტი ამაზე მიანიშნებს? დიახი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ასე შემთხვევით მithumete საახალწლო მიოცვებსა და ეპისტოლეებში არ იწერება არაფერი და ამან ცხადია გააჩინა ეჭვი, რომ ხელისუფლებას უკვე მომზადებული აქვს თუ რას და რატომ აპირებს უკვე საგაზაფხულო სესიაზე, როგორც ეს პარლამენტის თავმჯდომარე თქვა. მაგრამ ცალკე აღებული ილია მეორეს ეპისტოლე სულაც არ იქნებოდა ყურადღება მისაქცევი და არც ჩვენ გავაკეთებდით რაიმე კომენტარს, იმიტომ რომ ის არ არის გადაწყვეტილების მიღები პირი, რომელსაც კანონმდებლობაში რაიმე სხვებაში აქვს, თუმცა როდესაც ხელისუფლების სხვადასხვა შტოს წარმომადგენლები იმავეს იმეორებენ, ცხადია რომ ეს იყო განგაშის სიგნალი ჩვენთვის და ჩვენ არ ვაპირებთ რომ ქვეყანაში არსებული აი ეს მაღალი ღირებულება და კარგი სტანდარტი, რითიც ჩვენ ვამაყობდით რეგიონში და ეს ერთ-ერთი ნიშიათ თაგანია, რითიც სიამაყე შეგვიძლია ჩვენ ამ სტანდარტის დაბლა დაწევა რამენაირად მაინც ჩვენ დემოკრატიის ინდექსებს ამოყოდით? იმიტომ, დიახ, დემოკრატიის ინდექსებზე და სხვა ტიპის ინდექსებზე როდესაც ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა, ეს იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ სიტყვის თავისუფლება დემოკრატიასთან არის პირდაპირ კვეთაში, ასე ვთქვათ, და სიტყვის თავისუფლება, სადაც არ არის, იქ არ არის დემოკრატიაც. ქალო ნატა, რა უნდა მეკითხა კიდევ ერთი კითხვა უნდა დამესვა ახალი პრეზიდენტის არჩევასთან ერთად. პოპულარული გახდა ყველაფერი ფრანგული ამ ქვეყანაში და ცილისწამების შესახებ როდესაც საუბრობთ, აქაც რაღაც ფრანგული მოდელის გამოყენება მოინდომეს. მე ვნახე თქვენს თქვენ თუ სწორად მახსოვს თქვენი სტატია იყო, რას გულისხმობს ეს ფრანგული მოდელი და მაყურებელს რო ავუხსნათ და ჩვენც რო გამგვიმარტოთ, რატომ არის თუნდაც ამ ფორმით, იმ ფორმით, როგორც საფრანგეთშია კანონის მიღება საქართველოსთვის არც თუ ისე სახარბიელო განვითარება მოვლენებს? საფრანგეთში ეს კანონი მიიღეს ნოემბერში, მანამდე რამდენჯერმე ჩავარდა, დიდი კრიტიკა დაიმსახურა და ჯერ იქაც არიციან როგორ იმოქმედებს და საბოლოო ჯამში რა შედეგი ექნება ამ კანონს, თუმცა ეს კანონი აბსოლუტურად სხვა რამეს გულისხმობს და რა იმას, რაც სალომე ზურაბიშვილს აწუხებს. ეს გულისხმობს წინასაარჩევნო პერიოდში ისეთი ახალი ამბების, ყალბი ამბების ჩამოხსნას და უფლებას კანდიდატებისა, რომ მიმართონ სასამართლოს ამგვარი ინფორმაციის ამოღებისთვის. ოღონდ აქ არის რამდენიმე პირობა დათქმული. ერთი, რომ ეს ყალბი ამბები უნდა იყოს განზრახ გავრცელებული დიდი მასშტაბით, ასევე გავლენას უნდა ახდენდეს ის არჩევნების შედეგებზე. ანუ აქ არის მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდზე და არჩევნების კონტექსტზე. გარდა ამისა, ვებსაიტებს, რომლებიც დარეკლამებენ საარჩევნო პერიოდში რაიმე რაც კანდიდატების საწინააღმდეგო ან მათი ესე ხარდამჭერი იქნება, დაევალათ მეტი გამჭვირვალობა. ანუ უნდა დაასახელონ, ვინ არის ამ რეკლამის დამკვეთი და რა თანხა არის გადახდილი. დიახ, ბატონო, ანუ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისე, რომ ჩვენ პირველი თემა დავაანონსეთ,
რომელიც უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების დანიშვას ეხებოდა, რასაც ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი გააჩნია და ძალიან ბევრი კომენტარი მივიღეთ კინ სოციალურ ქსელში და ასე შემდეგ. საინტერესოა კიდევ ერთი თემა, რომელიც ამჯერად უფრო არის სწორედ წილისწამების თემა, ანუ ხო არ გადაიტანს, ანუ რამდენად მალე მოახდენს ამ ყველაფერზე რეაგირებას ხელისუფლება და მიუხედავად ამ უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების დარჩევისა, აი ამ თემას თქვა ხო არ გადაავადეს. ხო შემოგვაპარებენ. ხო, ან შეიძლება ამის პარალელურად თამდევად დაიწყონ აი ამ საკანონმდებლო ინიციატივაზე მუშაობა. არ ვიცი რა სტრატეგია აქვს ხელისუფლებას, ყოველ შემთხვევაში შვებულებიდან გამოსვლა ვერ მოასწარით და ბევრი სამუშაო დაგხვდა უკვე სამოქალაქო საზოგადოებას, რომლებისთვისაც მნიშვნელოვანი ადამიანის უფლებები ქვეყანაში და სხვადასხვა მიმართულებით მუშაობთ ორგანიზაციები და არ ამგონია რომ რომელიმე თემა ყურადღების მიღმა დაგვრჩეს. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ყოფნის რესურსები ორივე თემაზე სადისკუსიოდ. ივანე მახსენა სასამართლო ხელისუფლება, მეც მინდა სასამართლო ხელისუფლება ახსენო, ოღონდ სხვა კუთხით. ჩვენ როდესაც საუბრობთ, თქვენც ახსენეთ საფრანგეთის მაგალითი, ზუსტად იგივე კანონი რომ მივიღოთ საქართველოში, რამდენად გვაქვს იმის გარანტია, რომ ქართული სასამართლო სისტემა იმუშავებს ისე გამართულად, როგორც ფრანგული და მაგალითად რამდენადაა გამორიცხული, რომ ამ სასამართლოში, რომლის მიმართ ყველა კვლევით ნდობა არის დაცემული, რამდენად უნდა ვენდოთ ამ სასამართლოს ამის გადაწყვეტაში? ეს ხო ძალიან პოლიტიკური თემაა და ის შეიძლება გახდეს ანგარიშ სწორების იარაღი. დიახ, ხამაზე მივანიშნებდი სწორედ, რომ ჩვენაერ ქვეყნებში, სადაც არ არსებობს ნდობა სასამართლოსადმი და ხელისუფლების სხვადასხვა შტოებისადმი, ასეთი საკანონმდებლო რეგულაციები სწორედ რომ სადამსჯელოდ არის ხოლმე გამოყენებული კრიტიკული აზრის ჩასახშობად. და ჩვენ ვიცით, თუ რა ხდება დღეს ჩვენ სასამართლოში და ამიტომაც, როდესაც ნებისმიერი ცვლილება და ნებისმიერი ინიციატივა, რაც გამოხატვის თავისუფლებას უკავშირდება, შემოდის განსახილველად საზოგადოებაში, განსხვავებით დემოკრატიული ქვეყნებისაგან, სადაც ცდილობენ იპოვონ საუკეთესო გზა პრობლემის მოსაგვარებლად. ჩვენთან ფიქრობთ ხოლმე იმაზე, ვისი ინტერესია და რა შეიძლება იდგეს უკან აი ამ ცვლილებებისა, რადგანაც ჩვენ ვიცით რა მოცემულობაში გვიწევს ცხოვრება. აქაც რა თქმა უნდა, ეს არის ამ ეჭვების არსებობა ფიქრობ რომ ლეგიტიმურია, ვინაიდან ჩვენ გვაქვს წარსული გამოცდილება. და კიდევ ერთი რაღაცის ერთი დეტალის თქმა მინდოდა, 2016 წელს ასევე შესული იყო ინიციატივა პარლამენტში ცილისწამების დასჯადებასთან დაკავშირებით, ანუ ის რომ გადასულიყო კვლავ სისხლის სამართლის კოდექსში და მაშინ მართველი პარტიის ლიდერები იქნებოდა ეს არჩილ თალაკვაძე თუ მამუკა მდინარაძე, ამბობდნენ რომ ჩვენ კარგი კანონმდებლობა გვაქვს და არაფერი არ გჭირდება ჩვენ დამატებითი რეგულაციები ამ თვალსაზრისით. მე არ ვიცი რა შეიცვალა ორი წლის შემდეგ, თუმცა თქვენ შეგიძლიათ არქივში ეს ნახოთ და მიაწოდოთ საზოგადოებასაც და აჩვენოთ როგორი განსხვავებული იყო მაშინ ამავე ლიდერების მოსაზრებები. დიახ, ნატა, ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხეთ და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარში.